ვარ გიორგი წამალაშვილი 11 წლის საქართველოში SOS-ის ჩემპიონი და საქართველოს ჩემპიონი ორჯერ. მე ვარ ნინა აფციაური, ვარ 11 წლის და უკვე დაახლოებით 3 წელია რაც დავდივარ კარტინგზე და მე მიყვარს კარტინგი. ნინა ერთადერთი გოგო არის ჩვენს ჯგუფში, დანარჩენი ყველა ბიჭები ვართ და ძალიან მაგარი გოგო არის და ძალიან მაგრად არის. შეჯიბრებებზე გამოვედი რამოდენიმეჯერ და ერთხელ მქონდა კაი შედეგი, მესამე ადგილზე გავედი და მარტო მე ვიყავი გოგო. შეჯიბრში ყველა ვარ თანაბარი და ისე მეგობრობთ. კარტინგის გასუფთავებაში და ბორბლების დაბერბაში მეხმარებიან ხოლმე. შეუმოწოდ საბურავში წნევებს. ამ სპორტში გოგოს და ბიჭს მნიშვნელობა არ აქვს. გოგო აღარ ხდება ხოლმე ტრასაზე შედის და ვისაც შეუძლია ყველა სასწრებს ყოველთვის. ჩემი მიზანი არის რომ ანუ ახლა კარგად ვივარჯიშებ, მე სხვადასხვა ქვეყნებში გავიდე შეჯიბრებებზე. ჩემთვის კარტინგი ცხოვრების ერთ-ერთი ნაწილია, იმიტომ რომ 4 წლიდან დავიწყე და მინდა რომ გავნაგრძო ამ სფეროში მონაწილეობა და მივიდე ფორმულა 1-ში. აქ მთავარი არის სისწრაფე, მაგრამ იმ სისწრაფეში ბევრი რამე შედის კარგი. ტრაექტორია მოსახვევების ადვილად გათვლა და სწრაფად გათვლა რა თავარია. თუ მესამე შესახვევში შედიხარ, კი მეორე მოსახვევში უნდა გქონდეს უკვე ნაფიქრი და ბევრი რთული ნიუანსია შესული ამ სწრაფში და ზოგადად ავტოსპორტში. კარტინგი უმრავლესობას გონია რომ ეს არის მარტო საკატაო და გასართობი. ეგრე არ არის, არის სპორტი. და აქ თავისი წესები, თავისი შეზღუდვები, თავისი ასე ვთქვათ ეკიპირება. საქართველოში დაახლოებით 15 წელი არ ჩატარებულა ჩემპიონატი კარტინგში. დიდი ხანი იყო შეჩერებული საერთოდ ეს სახეობა. დაახლოებით 2013-დან ვზრდი ბავშვებს, ვარ მაგათი მწვრთნელი და ვცდილობ რომ ანუ ეს კარტინგის სახეობა არ დაიკარგოს. კარტინგში შობილს შეუძლია შემოიყვანოს ბავშვი 5-6 წლიდან. ეს სპორტი უვითარებს ბავშვს პასუხისმგებლობას, გუნდურ გატანას, რეაქციებს, რომელიც სამომავლოდ ქალაქში გამოადგება.